დიახ, პიკი ქალაქში გახლავთ მეგობრებო და მარიამ ჩოჩიას მივესალმებით ახლა, რომელიც აი ამ რუბრიკის ფარგლებში მოგუყვება ძალიან საინტერესო ფესტივალის შესახებ. მარიამი ჩვენთან Skype-ით ხაზია. მივესალმებით, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს და ალბათ ხედავთ უკან რა სილამაზეა ჩემს უკან, თუმცა მინდა რომ ჩვენს მსმენელს, რომელსაც საშუალება აქვს რადიო 1 წერტილი G-ზე შევძენდეს, აუცილებლად გააკეთოს ეს, იმიტომ რომ დილა ადრიან გაილამაზებს ასე ვთქვათ დღეს და მე ახლა გაჩვენებთ, რადგან ჩემს უკან ასე კარგად არ ჩანს ეს ყველაფერი, გაჩვენებთ თუ რა ხდება აქ და ნელ-ნელა გადავინაცვლებ ორგანიზატორებისკენ, ვინსი ბრალიც არის შეიძლება ეს სილამაზე. ამირან კუპრავა და დავით ბაძაღუა მხატვრები გახლავთ, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ გაეერთიანებინათ თითქმის ყველა თაობის წარმომადგენელი მხატვრებს გულისხმობ და მოეწყოთ არტ ფესტივალი. იმედია კარგად შანსი, იმიტომ რომ ისეთი სილამაზეა აქ, რომ მინდა რომ ყველაფერი გაჩვენოთ, მაგრამ ალბათ არ მოახერხებ ისე, ამიტომ აქ უნდა მობრძანდეთ დღეს ხვალზე 26-ის ჩათვლით უზნაძის 68 ნომერში, გელოდებათ ეს ყველაფერი და ახლა უკვე დეტალებზე მე ორგანიზატორებისკენ გადავინაცხებ და მივდივარ და ერთი წუთით უკვე მათ ნახატებთან შემოგიერთებით, ბატონო დავით, ბატონო ამირან, ერთი წუთით მე თქვენ ყურსას მელი უნდა მოგცეთ, რომ ისაუბრათ. აი დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ბატონო დავით, პირველ რიგში რო უთხრათ ჩვენს მსმენელს, თუ რა ხდება აქ, რატომ დაგხვდა ასეთი სილამაზე? საოცრება ხდება მართლაც, რომ ჩვენ მხატვრებიც გაოცებული ვართ, ვინც კი შემოდის გუშინ ექსპოზიციას რო აკეთებდით, აი გამვლელი, გამომლელი ამ შენობაში მომუშავე ადამიანები და ცებ ისეთი განწყობა ეუფლებათ, რომ მე მეკითხებია და რატო ხდება, რატო აი ესეთი კარგი აურა. მე დავიწყე ფიქრი გუში ვამუშავებდი საკუთარ თავში. იმიტომ რომ ჩემი პასუხი ესეთია, იმდენად კარგი სულის მქონე მხატვრები მოგროვდა თვითონ მიზნიდან გამომდინარე, რომ ეს სამი დღე საზოგადოებას აჩუქონ ხელმისაწვდომობა ნახატების შეძენასთან დაკავშირებით. ანუ თითქოს და მზრუნველი მხატვრები არიან საზოგადოებაზე, მზრუნველი მხატვრები და აქედან გამომდინარე შესაბამისად მათი ნახატებიც ასეთივე ხასიათის არის. მრავალფეროვანია საკმაოდ. დადებითი ენერგიის მატარებელი ნამუშევრებია, ამიტომ ფერებშიც გამოიხატება და ამდენმა სხვადასხვა ხასიათის ნამუშევარმა იმდენად ერთიანი სახე გაიკეთა, რომ დადებითად მოქმედებს ახლა უკვე ვინც შემოდის. და მოუწოდებს საზოგადოებას ბევრი ხალხი მოვიდეს. აი თქვენი ნახატები რო გაჩვენოთ, აი რომელია? აი ჩვენი ნახატების ფონზე ვდგავართ ახლა ჩვენ. ეს ორი ნამუშევარი აბსტრაქცია, უფრო დიდი ზომის და აი ეს პორტრეტებიც და პატარა ნახატები, რომლებსაც ჩარჩო არ აქვს, თუ შეიძლება ვინმე თვითონ უნდა გაუკეთოს პასპორტი შუშა და ჩარჩოში უნდა ჩასვას. აჰა, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, მე ბატონ ამირანს ხოვ ახლა რომ მოვიდეს ჩვენთან. ბატონი ამირან კუპრავა ასევე ეს თუ შეიძლება გაიკეთეთ. ბატონი ამირან კუპრავა ასევე ორგანიზატორი ამ ყველაფრის და ბატონო ამირან, თქვენთან ესეთ შეკითხვა მექნება, როგორც ვთქვი, აქ მოსული გამთვალიერებელი, რომელსაც სურვილი გაუჩნდება რომ იყიდოს ეს ნახატები, მე კი მაქვს სურვილი ყველაფერი წავიღო სახლში. გიმომაზია. როგორც ვთქვი, ეს ყველაფერი საქველმოქმედოა და დაეხმარებით ერთ-ერთ გალერეას, ხო, თუ სწორად მაქვს ინფორმაცია? მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. ეს გენიალური ამინდია გარეთ. შიგნით. პატრულა. შემოგვიდენ თქვენ ამ ნამუშევრების ნაწილი, ეხლა გადაინაცვლებს გარ, კლიენტ სიქცეს პერიმეტს მოიცავს და საერთოზე მიიქნება, როგორც გარეთ, ასევე შიგნით, ასევე შემოგვიმზე აქაც და ხალხის ნაკადი. რაც შეეხება საქველმოქმედოს, აი ეს არის ვალერი არქანიას სახელობის საგამოფენო სივრცე და აი ამ გალერიისთვის ჩდება ეს საქველმოქმედება და არა მარტო ამ გალერიისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა, საზოგადოებას, რომლებსაც არ შეუძლიათ ჯერადგინებული ნამუშევრების ხიდვა, ხო? აქ საშუალება მიეცემათ შედარებით დიაპაზონში შეიძინონ ნამუშევრები და ფიქრობ, რომ საერთოზე იმათ იქცევა და ეს არის დასაწყისი. ყველაფერს იმ დიდის დაბადება, ასე ვთქვა, და დაბადება ყოველთვის საინტერესოა, რადგანაც ის დია იბადება, ბავშვი იბადება და ასე შემდეგ.
ნახოთ რა გამოვა. დაახლოებით რამდენი მონაწილეა ფესტივალზე? ვერ გიტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრია. ეხლა რიცხობრივად აქ არის აღნიშნული ჟურნალში. ჩვენ ახლა იმდენი მისთვის ვერ მოვიცალით, იმიტომ რომ ეს ორგანიზატორული საკითხი არ ყოფილა ძალიან ნაკლები, მაგრამ ასევე ამ იდეამ გაამართლა. რა თქმა უნდა. ნახოთ მომავალში როგორ განვითარდება ეს. თქვენი ნახატებიც გვაჩვენეთ. რა ხა მე დავით ფაჯაბურის გვერდი კიდე ჩემი ნამუშევრები. ეს შეგიძლიათ ნახოთ. აი ეს პორტრეტებიც ეს ჩემი ავტოპორტრეტია და ასე შემდეგ. აჰა, ძალიან დიდი მადლობა. მე გავაგზავნებ საუბარს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ აქ შეუძლიათ მოგწადდნენ, დღეიდან უკვე იხსნება ეს ფესტივალი. როგორც ბატონმა ამირანმა გიცხრა, გადაინაცვლებს ცოტა ხანში ნამუშევრების ნაწილი გარეთ, ამიტომ გარედანვე შეამჩნევენ თუ რა სილამაზე აქ. უზნაძი 68 ნომერში შეგიძლიათ მოგწადდეთ და აუცილებელი არ არის, თქმა უნდა, რომ შეიძინოთ ნახატები, ისედაც თუ გსურთ, რომ მოხვიდეთ და დაათვალიეროთ ეს ყველაფერი, ძალიან კარგი იქნება და აი ჩვენს პროდიუსერს უნდა მიუძღვნა ბოლოს ეს ფოტო. თევზის ფოტო. ფოტო არა და ნამუშევარი ტილო. მარიამ, რომელი საათიდან უნდა მოვიდნენ დამთვალიერებლები გალერეაში? აი მე ბატონ დავითთან გადავაწყობ. ბატონო დავით, რომელი საათიდან უნდა მოვიდნენ დამთვალიერებლები გალერეაში? დღეს 24 მარტს 5 საათზე იქნება გახსნა. ცოტა ადრე შეუძლიათ მოვიდნენ და დაათვალიეროთ, სანამ ბევრი ხალხი იქნება. აჰა, გასაგებია. ასევე ჩვენს დარბაზის გარეთ ეზოშიც დახვდება თამაშ. საოცარი გამოფენა, უფრო მასშტაბური დიდი ზონის. და შემდეგი დღების განმავლობაში ალბათ მთელი დღის კი 10 საათიდან 7 საათამდე 25 და 26 რიცხვამდე. სხვათა შორის აქ უკვე არის რამდენიმე ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ დილა ეს ამბავსაც დაეწყო და ამიტომ კარიღია ყოველთვის იქამდე თუ მომზადებით დარწმუნებული ვარ მიგიღები. თუ კიდევ დრო დარჩენილი და ბატონი ქეთი ლაზარიშვილი მომძანდა ჩვენი პარტნიორი მომავალში, რომელიც აპირებს საერთაშორისო დონეზე ფესტივალის გაკეთებას შემდგომ და ძალიან საინტერესო წინადადება აქვს და გასაგებია. სოფო, შენთან გადავუმოწევ, თუ გვაქვს დრო, თუ დაგვაყოფილ სამ ინფორმაციით. რა თქმა უნდა, არაჩაულებრივი ფესტივალია, თან რაც თავი ემატება პირველად საქართველოში, ეს არის ნამდვილად ხაზგასასმელი და ამ სამ დღის განმავლობაში ძალიან დიდი სიამოვნება დათვალიერების თვალსაზრისით ხომ ელის თავისთავად აქ მოსულ ადამიანებს, თავარია რომ შეძენის საშუალება ექნება და ეს ყველაფერი რაც თავარია იქნება, იმედი გვაქვს რომ ხელმისაწვდომ ფასად. მარიამ, შენ მიიღე დავალება რომ ის თევზის სტილო წამოიღო რედაქციაში. აბა ერთი თუ გაწუნები. ძალიან დიდი მადლობა და როგორც ბატონმა დავითმა გითხრა, ესე იგი შეიძლება ამ ფესტივალმა საერთაშორისო ხასიათიც მიიღოს. ამასთან დაკავშირებით უკვე შემდგომ ვისაუბრებთ უფრო ცოტ, როდესაც ეს ყველაფერი მოხდება. ახლა კი დავემშვიდობები ჩვენს მსმენელს. დიდი მადლობა მარიამ, დაგემშვიდობები საუკეთესო სურვილებით. მადლობა ამ ინფორმაციისთვის. მსმენელს კი კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ დღეს ხვალდაზე გუზნაძის 68-ში არტ ფესტივალი 2017 გამართება, რომელსაც ქართველი მხატვრების ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი და თქვენ მათი შეძენის საშუალებაც გექნებათ.